მას კაი გამარჯობა, ჯიმიდან იყო ბრუნდებით, რაღაც ცოტა ხანი მე ვიყავი მარტო, ცოტა ხანი ჯიმი იყო მარტო, ვინც არიცით რა ხდება, ეს არის განკითხვის დღე ქვია ჩვენს გადაცემას და არის გადაცემა სადაც ორი ადამიანი ჯიმიდან იყო განვიკითხავთ ხოლმე რაღაცებს. ორი ტეტია შეიძლება თქვას. რატომ? ორი ოჯახია მოდაში, მოჭიდავეთა ოჯახი, ჩვენც ოჯახია. ჩვენც ოჯახია. მოკლედ დღეს ულაპარაკებთ განკითხვის ოჯახი. მოჭიდავეებზე პოლიტიკაში, იმიტომ რომ ეს ჭიდაობა აქტუალური თემაა და ვიფიქრეთ კიდევ ნახვები დაწეროს და შეარები და ასე შემდეგ. ჭიდაობა გვიყვარს, მაგრამ პოლიტიკაში არ გვიყვარს და რა ვიცი, განსაკუთრებული ამბავია მე მგონი ნიკოლოზ. გაზარი არ არის. კაი, მოდი თავიდან ერთი დავიწყოთ. ჩვენ ახლა ჩაგახედებთ სამზარეულოში. რა სპორტსმენები პოლიტიკა დავიწყეთ რა. მე მეხუთ რომ ძალიან დიდი თემაა, ბევრი რაღაცა ის ხდება და მოჭიდავეებზე შევჩერდეთ. ერთი რა მაინტერესებს, რომ როცა პარლამენტში ჩანს ხოლმე რამდენი არიან? აი მაგის კითხვა მინდოდა რა. რამდენად გავრცელებულია, რომ თქვა ჭიდაობიდან ძალადობრივი სპორტი სწორია? ანუ თქვა ბოქსით შევიყვანოთ მაგაში, ძიუდოც და ხო, ძიუდოც რომ ამ დიყოს. მოდი ასე ვთქვა, რომ სპორტის ეს სახეობები არის ჩვენთან პოპულარული და უფრო მეტად სახელის მომტანი და ბევრი ჩემპიონი ხო რაიონი, სოფელი არ არის, სადაც ოლიმპიური ჩემპიონია, სოფლიო ჩემპიონი არ ხავდეს ჭიდაობაში და ბუნებრივი არის რომ ეს სოფელი ხა ბევრია, სადაც არ ხავს ოლიმპიური ჩემპიონი. კახეთში, ქართლში ესია. მოკლედ აი ამ სპორტსმენების გაწევა ხდება მე პოლიტიკაში. სხვაგან პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ასევე არის სპორტსმენები პოლიტიკაში მიდიან, მაგრამ იქ სპორტის ბევრი სახეობა განვითარებული და სპორტის თითქმის ყველა სახეობიდან მიყავთ. და ჩვენთან განსაკუთრებით ჭიდაობა ეს მე ადრე მახსოვს უფრო 90-იანებში იყო ალბათ და შეიძლება რუსეთში ახლაც არის და შეიძლება ჩვენთანაც არის ახლა რომ ძირითადად კარიერულ გზის გაგრძელება ერთ-ერთი მიზეზი ხო ალბათ არის, რომ სპორტსმენი ხარ, რაღაც ხნის მერე ვეღარ ჭიდაობ ისე რა და ეს რაღაც ხანი მალე დგება, იმიტომ რომ ახალგაზრდები მოდიან უფრო ძლიერები და მერე რა უნდა აკეთო და ერთი ბუნებრივი გაგრძელება იყო კრიმინალური სამყაროში გადადიოდნენ ხოლმე მოკრივეები, მოჭიდავეები. თქვათ ახლა ჩრდილო კავკასიაში, საქართველოში ალბათ ბევრი იყვნენ რუსეთში. ხო, ხო ეგრე იყო. კი, კი, ყველაზე კარგად ასე ვთქვათ, აი ამ კრიმინალურ ამბავში ორგანიზდნენ მოჭიდავეები, მოკრივეები თვითონაც მე სხვა ხალხის ხელშეწყობით კი აი ეს რეკეტი რაღაც ფული შეწერვა და ესე შემდეგ იყვნენ მოჭიდავეები. ეს ახლა ნუ ბუნებრივი არის ჩხუბი ჭიდაობა ძალიან აგავს იმ რეკეტსაც ამბავს და ნუ ახლა ძალა გჭირდება მაგ დროს და ნუ როდესაც სიგარიბია, როდესაც უპერსპექტივოა. და ყველა მაგაზია გადასული და ხა შენ კუნთის ხვაზე მეტი გაქვს და შეიძლება ხა ის არ კონდეს იმდენი გრანტის მიღების საშუალება. კი, 90-იან წლებში ესე იყო, მე თავი დააღწიეს და მე სპორტსმენების გაწევა ჩემი დაკვირვებით ხდება იმის გამო, რომ სპორტსმენები რა წარმატებული ტიპები, ჩემპიონები, ხალხს უყვარს და აი თითქოს პოლიტიკოსი გვერდზე რა ლიდერი, მართველი პარტიის ლიდერი, ოდესაც ოლიმპიურ ჩემპიონს გვერდზე იყენებს, ნუ აი მისი რაღაც რეიტინგიც გადმოდის, აი სიყვარული ხალხის, ახლა ნუ აი ამასთან რომ მეგობრობ ოლიმპიურ ჩემპიონთან, შენც კარგი ტიპი ხარ რაღაც ესე და ხდება რაღაც გაკეთილ შობილება თვითონ პოლიტიკოსისაც. ხო, აი მე გადავხედე უცხოეთში როგორ ხდება და ევროპაში რო გითხრა რომ ვიცი რა ხდება თქო არა, მაგრამ ამერიკაში რესლერებს უყურებდი, ხო, თარ ვიცი რა ქვია რესლინგს ქართულად, აი ქეროჭი დაობა არ არის და რო ცოტა დადგმული როა. ხო, ცოტა კიდე საკეთებად დადგმული რო არის, ხო. და ბლომად უცდიათ იქიდან პოლიტიკაში წასვლა თურმე, მაგრამ აი რასაც ჩვენ ამბობდი, ეგ იყო, რომ მიდიოდნენ რეგიონულ დონეზე, შტატში, ქალაქში, რომ პატარა ქალაქი თუ დაასახელა, მერე იცნობენ იქა. და მაგათ შორის ყველაზე წარმატებული ყოფილა ჯესი ვენტურა. ჯესი ვენტურა იყო რესლერი, რომელიც თანსახიობი იყო, თამაშობდა ხიშნიკი თუ გინახავს, შვარცნეგერიანი მან თამაშობს, ერთ-ერთი კუნთებიანი ტიპია და ასევე კიდე რომელიღაც შვარცნეგერიანი ფილმში და იყო მინესოტა შტატის რომელიღაცა ქალაქის მერი გახდა, აირჩიეს თან ისე კარგი კამპანია ჰქონდა რეფორმის პარტიიდან, არც რესპუბლიკელი იყო, არც დემოკრატი და მერე იყო მინესოტას გუბერნატორი ცოტა ხანი და ყველაზე მაღალი თანამდებობა რაც რეფორმის პარტიას ოდესმე ჰქონია სადმე. მერე წამოვიდა იმ პარტიიდან. კი, განსხვავება. ხო. ხო და აი ხა ჩვენსა და ეგ მოკლედ იმ ამერიკელ ყოფილ სპორტსმენსა და მერე უკვე შემდგარ პოლიტიკოს შორის ის არის რომ ის ავტონომიური პოლიტიკოსი არ თავის კარიერას თვითონ აკეთებს, თავის რეიტინგს ასე ვთქვათ, ამ სიყვარულს, ხალხის სიყვარულს გადაზდის მერე რაღაც პოლიტიკურ რეიტინგში. აქ არა, აქ ამათ იყენებენ. ნუ ბუნებრივია თვითონ სპორტსმენს ნახულობს სარგებელს, ხო? ჯერ ერთი უპერსპექტივო არის, თუ დარჩება სპორტში, უნდა გახდეს, ნუ აი ყველას დიდი ალბათობით ბავშთა მწვრთნელი, რაც აქ ჩვენთან არანაზღაურდება და ნუ მოკლედ სპორტსმენის კარიერა მცირე არის,
10 წელი, 12 წელი, მე რაღაცით უნდა ერჩინო თავი პოლიტიკაში, ხო? იქ მე გავლენა, პოლიტიკური თანამდებობა, ისედაც ხელისუფლებაში დასაქმება, კარგი ხელფას ნიშნავს ჩვენს პირობებში. ხო, სამინისტრო რაღაც ეს არის, სხვა გზა ჩდება, რა რო წახვიდე, ხო? მარტო რეიტინგის თვალსაზრისით არიყენებენ ჩვენთან. მე რიყენებენ როგორც გლადიატორს სიტყვაზე. შენ იმედი აქვს, რომ მე თუ რაღაც იქნება და პირისპირება იქნება, უნდა იჭხობო. ყველაზე ცუდი ეს არის ჩემი აზრით. შეიძლება რა არის? ყველაზე ხშირად ამ ჭხუბში კი სხვაებიც მონაწილეობენ, აგებს სახიობი იკლავს თავს, უნდა გავლახო ვიღაცაო, მაგრამ ყველაზე ხშირად ესენი მონაწილეობენ. ისი არ გაგვიგოს ვინმე, რომ ჩვენ ვამბობდეთ ან ამტკიცებდეთ, რომ აი მოჭიდავეები სიტყვაზე პოლიტიკისათვის გამოუსადეგარნი არიან და რამე ინტელექტის პრობლემაა და რაღაც. ჩვენ ვიცით, ხო, აი ძველ საბერძნეთში, რომში, პითაგორა, თალესი, რა ვიცი, პლატონი. საქართველოს არის ხო რა, მამაში ხო მაშინ იყო, ხო, მაგრამ ისინი ჭიდაობდნენ, ოლიმპიური ჩემპიონები იყვნენ და მოკლედ სპორტი და ეს ინტელექტუალური შრომა არ არის ერთმანეთისგან დაშორებული, თავისუფლად შეიძლება. არა, მამა, ცოტა რეალურ ცხოვრებაში გადმოვალ, მაგას არ მომობ ცხადია, რომ არნიშნავს, რომ მოჭიდავე ხარ, ხის თავიანი ხარ, ძალიან ბევრს ჩემზე მეტი წიგნი აქვს წაკითხული და მეტი რაღაცა ისმის, მაგრამ ის ცვაღი არის, რომ ბევრნი არიან ეგენიც. ახლა თვითონ მოჭიდავეებმა თვითონ არის ძალიან უკაცრად. ალბათ იმის გამო, რომ არ ემზადებოდნენ, არ უფიქრიათ აი ამ ცხოვრების წესის ამგვარი ცვლილება, ხო? ისინი რაც რთულია, იქაც ჭირდება სპორტშიც ჭირდება ინტელექტი, იქაც ჭირდება დისციპლინა, 12 საათი ვარჯიშობ და სულ რეჟიმში ხარ და ამ ცხოვრებისთვის არ ემზადები, ხო? ახლა იურისტი, რომელიც ნუ სწავლობს ჯერ 5 წელი სწავლობს, მერე კიდე სწავლობს, მერე მუშაობს, მერე რაღაც სტაჟირებას გადის, ახლა იმას ხო ვერ აჯობებს შენ ამ კანონში მოხდენა. მაგრამ აი რომ მოვბრუნდეთ ისე პოლიტიკაში მოჭიდავეებს თავი მაინდამაინც როგორც პოლიტიკოს არავის არ გამოუჩენია. ამ ჯესი ვენტურას გარდა მე მგონი არც არსად, იმიტომ რომ საქართველოსი ყავს არაერთი სპორტსმენებს, კი აგერ ყალაძე ქალაქის მერი ან მოწონება არ მოწონებაზე არ არის. რაღაც როგორ აკეთებს შვარცნეგერი გუბერნატორი ალ ამის პრეზიდენტი გახდეს ამერიკის პოპულარულია. სპორტზე არ არის, მაგრამ ეს პოლიტიკაში სპორტსმენებად რჩებიან, აი ეს არის ისა თელი უბედურება, რომ იქაც უნდათ რომ გადაიტანონ ეს სპორტის წესები. აი ლაპარაკი იმაზე, რომ ოჯახია ეს მოჭიდავეთა ოჯახია და რანაირი ოჯახი ერთმანეთს თავში კრეალსაც ურტყამა. ოჯახში ხდება, мама და შვილი შორის ხდება კონფლიქტი და შეიძლება მოხდეს, მაგრამ აქამდე არ უნდა მივიდეს. ან ეს რა, ანუ აქ შიგნით ოჯახი შიგნით ამ ძალადობაზე აქვს, ასე ვთქვათ, ისა ლიცენზია, რომ აი აქ მე შემიძლია ოჯახი შიგნით ვიძალადო, მაგრამ ეს ოჯახი შიდა პრობლემაა, შენ რა გინდა? ეგრე ხო არა? ეხლა რომ შევადაროთ, ეხლა სპორტსმენებს ვიტყვი და არა მოჭიდავებს. რომელი უკეთესი პარლამენტარები კი არა პოლიტიკოსები არიან? მსახიობები თუ მოჭიდავებს ვიტყვი, რომ სპორტსმენები ჯობნიან? ხო, არ ვიცი, ის ხო, მსახიობი უფრო ცუდი დასანახი არის, იმიტომ რომ თითქოს რაღაც ჰუმანური პროფესია აქვს, რაღაც და იწევს საჩუბრად. მსახიობებიც რაღაც ასტიკი ხალხი არიან, რეჟისორებიც. სულ ყოველთვის რატომღაც აი პრობლემის გადაჭრის გზას ხედავენ აი მუშტის გაქნევაში და მაგრამ ჩვენის ლოგიკა მაშინ მიდის, რომ აი მოჭიდავეა და ჩხუბობს და თუ რა მოჭიდავე კი არა, ისინი ჩხუბობენ, ჩხუბობენ. ხო, არა, ჩვენ ახლა მოჭიდავეებზე ავიღეთ. პედიატრები ჩხუბობენ. თორე ახლა მსახიობიც ასევე ნონსენსი არის სიტყვაზე. სახიობიც ხო იმის გამო მიყავთ, რომ ხალხს უყვარს და ხალხი იცნობს და რაღაც თვითონ ისო პოლიტიკოსი ცდილობს, აი ეს ცნობილი მსახიობი ვარსკვლავ გვერდზე დაიყენოს და ამით თავისი რაღაც ეს გაიკეთილშობილოს რეიტინგი თუ რა იმიჯი. ბოლოს განგავედით და ისა რამე ხო არა გაქვს ჩამოწერული, შემომზადებული მოხვედი უფრო რაღაც ხარ დაგჩამეთქი რაღაც. აი ის ყველაზე მარტივი ჭეშმარიტება, რა ვიცი, აი მარტივათაც თითქმის ის ქალი რო ამბობდა. ტატამიო, კასტის რაიონი არის ტატამი. ანუ ესე იგი, ვინც ძლიერია და ვინც კარგად ჭიდაობს, იმას რჩება აქ გამარჯვება. პოლიტიკურ სივრცეშიც, ჩემო ნიკო. კარგად გავედით ბოლოსში. ბოლოსკენ ადრე ქულებს წერდით ხოლმე და ეგ ცოტა მოვიშორეთ, იმიტომ რომ ვერ წერდით გულით ქულებს, მაგრამ შეჯამება მაინც არ იქნება ცუდი. ჩემთვის ჩემი თვალსაზრისით, ხო, ცუდი არის, როდესაც სპორტსმენებს, ყოფილ სპორტსმენებს არ ეძლევათ ასპარეზი, რომ თავის ხელობაში ის რაც უკეთებიათ მთელი ცხოვრება გააგრძელონ და აკეთონ და ამით ირჩინონ თავი და იყვნენ წარმატებულები. ამის ნაცვლად მიყავთ პოლიტიკაში და აქაც ორი გზა არის. არა მხოლოდ იმისთვის მიყავთ, ამას კიდე არაუშავდა, რომ სიტყვაზე თავისი იმიჯი გაიკეთილშობილონ, აი ოლიმპიური ჩემპიონი ჩემს გვერდზე დგას, ჩემს პარტიაში. არამედ უფრო ცუდი არის და ბევრად უფრო ცუდი არის, რომ მიყავს იმისთვის, რომ ან ყავდეს ზონდერად, ან რაღაც დაპირისპირების დროს იმის ნაცვლად, რომ რაღაც არგუმენტებით და რაღაც ესეთი სიტყვით და რაღაც მოიფიქროს და გააკეთოს კანონი დაწეროს, შეცვალოს რეალობა, უნდა აჩხუბოს. არჩენ გიხარია, რომ დაიწყო არჩენ გიხარია. სამი ლარნახევრით მეც რო იყვი ერთ ლიტრა ბენზინზე. არ გიხარია. მეც ეგრე მიფიქრე საკუთარ თავზე, რომ თქვა თუ არა რაღაც მოჭიდავე ვარ ან ძიუდოისტი ან და ჯერ კიდევ ასპარეზობ, მაგრამ ვიღაცა რომ მკითხო ჟურნალისტი
ერთმა ჩემმა თამა ნიკორამ კითხოს რომ აბა მომავალში გიფიქრა პოლიტიკაზე დასვლაზე არ მიფიქრა მაგრამ გადაჭრითაც არაფერს არ ვიტყვი იმიტომ რომ мама თუ დამიძახეს რატო შეიძლება რომ არცხები უარესები არიან იქვინ მე ჩემზე თუ რატო არ შეიძლება ქნა თუ ან რამე სხვა ის ამაკ გზა ისეთი ნათელი რომ მიუყვე ასე რომ მე მგონი ყველაფერი მაგამდე დადის ხოლმე რაღაც უნდა უფრო ის გვექნა საში ზღარი მოჭიდავები რატო მიდიან პოლიტიკაში მაგრამ გასაგებია რატომაც მიდიან და რა ვიცი ჩვენ წავიდეთ მოჭიდავები რა ვიყოთ ან შეიძლება არ წავიდოდით მაგრამ შეიძლება წავსულიყავით